მოდელის სახელია 318. ეს არ საჭიროებს მართვის მოწმობას, აქვს საკმაოდ კარგი დაცვის სისტემა, მოპარვის საწინააღმდეგო სისტემა, საიმედო ტორმოზები. ამ მოდელს შეუძლია დაფაროს 100 კილომეტრიდან 200 კილომეტრამდე. ფასები იწყება შესაბამისად კილომეტრაჟის მიხედვით. 4500 ლარიდან გადის დაახლოებით 100-დან 130 კილომეტრამდე, 130-დან 150 კილომეტრამდე გადის უკვე 5700 ლარიანი ეს კონკრეტული მოდელი და 7000 ლარიანი მოდელი უკვე ფარავს 200 კილომეტრზე და მეტზე. დამოკიდებულია თქვენზე, როგორ ვატარებთ და რამდენად დახვეწილი ტარების მანერა გვექნება ქალაქში. შეგიძლიათ იხილოთ ტორმოზების სისტემა, რომელიც დახვეწილი არის და საკმაოდ საიმედო არის, როგორც წინ, ასევე უკანაც. და ჩვენთან არსებულ მოდელებს მოყვება ზუსტად ასეთი ქარხანადამამზადებლებლის მიერ საბუთი, რის მიხედვითაც არ ჭირდება მართვის მოწმობა. აქვს სიჩქარეების სამი დონე, ნათებები, ავარიული და ასევე აქვს ავტოპილოტიც სიგნალთან ერთად. ამ მოდელს ასევე აქვს აქ დამტენი პორტი, რომელიც ფოვერბანკებს აგვავიწყებს. ასევე ამ მოდელს აქვს პულტით დაქუქვა. ასევე აქვს უკან ჯდომი ადამიანისთვის განკუთვნილი ესეთი საფეხური. ამ მოდელსაც აქვს ესეთი საფეხური გათვლილი უკან მჯდომი ადამიანისთვის.